Ექვსი ადამიანი, მათ შორის ორი ბავშვი დაიღუპა იტალიის ჩრდილოეთში მომხდარი ავტოსაგზაოს შემთხვევის შედეგად. ქალაქ ბრეშას სიახლოვეს მანერბიოს რაიონში ერთმანეთს სატვირთო მანქანა, ბენზინმზიდი და მსუბუქი მანქანა შეეჯახნენ. მოხდა აფეთქება, რის შედეგადაც მანქანებს ცეცხლი წაეკიდათ. Субук манканаши, რომელსაც ფრანგული ნომრები ჰქონდა, ერთი ოჯახის ხუთი წევრი იმყოფებოდა. ყველა მათგანი დაიღუპა. გარდაიცვალა სატვირთო მანქანის მძღოლიც. პოლიციას ტრასა დილამდე გადაკეტილი ჰქონდა.